მოგეთ კაი რამეს ვაკეთებ. მოგესალმებით. როგორ ახარ? აი მე ისეთი განცდა მაქვს, რომ შემოგვიდა ვირტუალური აბანოს ეს დაფიქრება ბავშვობაში ერეკლეს აბანოს წავიდეთ და ერეკლეს აბანოს არის ეს მოხსენიებული. ძალიან კარგია რომ რესტავრაცია გაუკეთდა და ერთ-ერთი სამუზეუმო ადგილად შეიძლება იყოს ეს გამოყენება. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ალბათ ჯობია წინადადებები თქვენგან წამოვიდეს, აი აქ რისი გაკეთება შეიძლება. და იქიდან ავარჩიოთ საუკეთესო და ის გავხსნათ. რომ საგამოფენო რა უნდა იყოს, ეს ძალიან კარგია, ეს სურათებით იმით დაფიქრული. ნუ არქიტექტურულად შეიძლება რაღაცა განათებები გაუკეთო, აი იმას სამუზეუმო სივრცე მისცე და დანარჩენი, ხო, ხათ იქ შეხვედრებისთვის იქნება, პატარა კაფე იქნება თუ რა იქნება, ალბათ საუკეთესო აზრმა გაიმარჯვოს. ანუ თქვენგან წამოვიდეს. თუნდაც, ნუ ეხლა აზრი ძალიან ბევრი იქნება ალბათ, ყველა თქვენთაგან ის და საუკეთესო მე ერთად შევარჩიოთ საუკეთესო აზრი, რაღაც კომისიის არის გამოყოფილი. ის გავაკეთოთ მომი ამ იმაში. ჩვენიერი მუსიკა შეიძლება იყოს ახლა უკრავდეს. თუ 1000 რამის მოფიქრება შეიძლება. უბრალოდ რომ გავაცოცხლოთ აი ეს ჩვენი ეს ობიექტი. ხო ხართან ახლა. ხო და რაში წამოვიდეს თქვენგან აზრი უკვე შეგვიძლია თვალე დაიწყოთ. ჩვენ 18-ში რას ვაკეთებთ? 18-ში გინდა უკვე ოფიციალური პრეზენტაცია თუ რა იყო ეს ზეგლი და ნუ დღეს მოვით რა. ეს ზეგლი სულ ესეთი იყო, უბრალოდ ცოტა შევახული იყო ხოლმე აქ. ნუ ავიცი თქვენი ციტა. რაღაც პატარა ისტორიაც ისტორია. პატარა პრეზენტაცია გაკეთდება ამ შემთხვევაში. აი მაგას თუ იცით, ერეკლები აქ უბანავია. როდის იყო? ერეკლები უნდა ჩამოსულიყო მე აღმოჩნდა დახურვაში გაიერთდა არავის არ უბანავდა ექიზო საკითხი არა მოწყობილი იყო მილები არის აი კი მომზადებულია ყველა ერეკლეს დარბაზი მაგრამ მოსახლეობაში როგორც აბანოში ასოცირდება ყოველივე ერეკლეს არის. ნუ მიეჩვევია. თვითონ ნაგებობის ტიპი რა თქმა უნდა ძელებული აბანოს აზიური შეიძლება სამეფოს ქუჩა და იქ მაინც რეინის ქუჩა არის დარჩენილი. იგივე სამწო. ამ თამაშებას დავწერა ბატონო რობერტ. დიახ ის. ძალიან კარგია რომ უნდა იყოს სურათების გამოფენა და გალერეა. მაგრამ შეუძლიათ ყველა თქვენთაგანს თავისი აზრი გამოთქვას, რომ აი აქ რა შეიძლება უფრო მეტი შეიძლება დავთვალოთ, რომ გაწოცეთ ეს ობიექტი. აუცილებლად. ჩაიხანა. აუცილებლად. არა, ზამთარ ჩაიხანა. ეს მე კომისია შეიქმნება და ის კომისია მე
საუკეთესო საარჩი. არა, აუცილებელია, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ტურისტული ობიექტი, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მთელი ჩემი თაობის გორელები დიდი ხანია ველოდებოდით ამის გახსნას. ნამდვილად მიხარია და ბედნიერი წუთებია ჩემთვის, რომ როგორც იქნა დაგვადგა საშუალო და გაიხსნა ეს უნიკალური ძეგლი, შუა საუკუნეების ძეგლი გახლავთ, ისტორიული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და მინდა მადლობა გითხრათ პირველ რიგში ყველას, ვინც აი ეს ორგანიზება გააკეთეთ. მადლობა კულტურულ მემკვიდრეობას, რომ გაუკეთ ამას რესტავრაცია, მადლობა მერიას, მადლობა კულტურის სამმართველოს, მთლიანად კულტურის განათლების სპორტის სამსახურის მთლიანად მადლობა სამხატვრო, მადლობა კულტურისა და ტურიზმის ხელშეწყობის და განვითარების სააგენტოსთან და თითოეულ თქვენთაგან შემოგვიყვება და ყველა გორეს თქვენი თამადობით და თქვენი ხელმძღვანელობით ბატონო კოტე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ობიექტი ჩვენთვის. რა შეეხება ახლა ამ ობიექტს? ძალიან ცოტა ფაქიზად მოსაპყრობია და ისეთი რაღაც უნდა იყოს, თუ აი ტურისტისთვის ეს იყოს მიმზიდველი და არ იყოს საინტერესო ობიექტი უნდა გახდეს. ტურიზმის ჩემი გამოცდილებიდან 5 წელი ვიყავი სტადის მუზეუმის დირექტორი და ვიცი რა ინტერესებს დიდ ტურისტულ კომპანიებს ბატონო კოტე. აი დიდი ტურისტული კომპანიის ინტერესები უნდა ჩავდოთ ამაში აუცილებლად და იქედან გამომდინარე დავასრულოთ მე რა შეიძლება გავაკეთოთ. თუ გვინდა რომ ეს მოხდეს ტურისტულ ობიექტთა ნუსხა, ობიექტების ნუსხაში. ერთი სიტყვით და კიდევ მეორე ამაზე შევჯერდეთ მერე, შევხვდეთ და კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, ამ ლამაზ დღეს და გისურვებთ, რა ვიცი, ბევრი ასეთი კარგი ობიექტი გაგვგზავნოს. მე ძალიან მომწონს ყველაფერი და აქტუალებული ვარ. მადლობა. ეხლა შევავლე თვალი ამ წუთში და თვალში მოვხდა ეს სილამაზე და წარმატებებს გისურვებ. შემოწმაო უიჭერესო და ჩვენ სახელოვანო. კიდევ ბევრი ამეკეთება. ჩემი ბავშვობის ოცნებას ვერ დავაკვირდი, მაგრამ 3 წლის ვიყავ გამატარ კომპანიებთან ერეკლეს აბანოს მაინტერესებს როდის ბადოება აგას
უფასო სტუმრებო, დიდი მადლობა მოგზანებისთვის პირველ რიგში, მადლობა ახალგაზრდებს განსაკუთრებით, იმიტომ რომ დაინტერესდით და მოხვედით დღევანდელ საღამოზე. საზეიმო ღონისძიებას მასპინძლობს დღეს გორის კულტურის ცენტრი ევროპის დღეების ფარგლებში. თქვენი აპლოდისმენტების ფონზე, როგორც უკვე იცით, პირველი შეიძლება დავარქვათ, მიმდინარეობდა ევროპის დღეები, რომელიც 2 მაისს დაიწყო ჩვენს ქალაქში. დღევანდელი დღეც ევროპის დღეების ნაწილია და მინდა გითხრათ, რომ ის გაგრძელდება 22 მაისამდე რიგის სხვადასხვა ღონისძიებებით. იყო საგანმანათლებლო შეხვედრები, იყო სპორტული აქტივობები, იყო ფილმის ჩვენებები, ღონისძიებები, გარე კონცერტები და ასე შემდეგ. დღევანდელი დღეც, როგორც უკვე გითხარით, ევროპის დღეების შემადგენელი ნაწილია და ამ კვირეულს წარმოგიდგენთ გორის მუნიციპალიტეტის მერია, კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტო და სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტო. რა თქმა უნდა, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გორის ოფისის წარმომადგენლებთან ერთად დიდი მადლობა მათ დღეს ეს ადამიანები ჩვენთან არიან, აპლოდისმენტებით შევხვდეთ კიდევ ერთხელ თუ შეიძლება. მადლობა მათ მოგზაურობისთვის, დაინტერესებისთვის და იმ ურთიერთობისთვის, რომელიც აი ამ კვირეულის ფარგლებში შედგა. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ძალიან მოკლედ გეტყვით თუ რა გველოდება წინ. პირველ რიგში მოხსენებას მოვისმენთ, რომელსაც წარმოადგენს ბატონი ჰანს შნაიდერი, რომელიც ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გორის ოფისის ხელმძღვანელი გახლავთ. მოხსენებას განსაკუთრებით მოსწავლე ახალგაზრდება მინდა რომ ყურადღებით უსმინოთ, იქიდან გამომდინარე რომ საინტერესო დეტალები, მომენტები დაიმახსოვროთ, რადგან მოხსენების შემდეგ ჩვენ გვექნება ვიქტორინა. ყველაზე საუკეთესო აქტიური ახალგაზრდებისთვის, 3 საუკეთესო ახალგაზრდისთვის არის სიურპრიზი, საჩუქარი და ეს რა თქმა უნდა თქვენს აქტიურობაზე იქნება დამოკიდებული. ყველაფერი ამის შემდეგ საზეიმო დაჯილდოებაც გაიმართება და ძალიან პატარა საკონცერტო ნაწილიც გველოდება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს მომბრძანებისთვის, დიდხანს არ გაგრძელდება ჩვენი საზეიმო საღამო. ახლა კი როგორც დაკვირდით, პირველი მოხსენება იქნება და მე მინდა სცენაზე ვთხოვო ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გორის ოფისის წარმომადგენელს, ბატონ ჰანს შნაიდერს, ვთხოვთ მივესალმოთ. Dear Mr. Konstantin, Mayor of Gori, dear official persons from the city of Gori, dear inhabitants, and dear our hosts of the country where we do our duty. მოგესალმებით ყველას, ბატონ კონსტანტინეს, ქალაქ გორის მერს, ბატონებო და ქალბატონებო, წარმოდგენილო აუდიტორია, მოგესალმებით. For us it is a great pleasure to take your invitation and to celebrate the EU Day together with you. ჩვენთვის უდიდესი პატივია თქვენთან ერთად აღვნიშნოთ ევროკავშირის დღეები. We came to your country with a special mandate which is related to the European Union. ჩვენ თქვენს ქვეყანაში ჩამოვედით განსაკუთრებული მანდატით, რომელიც ევროკავშირს უკავშირდება. Can you next slide? And I would like, together with my colleague Jessica, one of our monitors from Sweden, to present you some information and some background about the European Union and about our mission. მსურს დღეს ჩემს კოლეგასთან ჯესიკასთან ერთად, რომელიც არის შვედეთიდან და რომელიც წარმოადგენს გორის საველე ოფისის მონიტორს, მოკლე მოხსენება გავაკეთო ევროკავშირის შესახებ. And like you can see on the screen, the European Union monitoring mission in your city with our field office, this is not European Union. It's a very, very small part with a special task here in Gori. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია, რომელიც გორში არის განთავსებული, არის ძალიან მცირე ნაწილი ევროკავშირისა და თქვენ ხედავთ განსხვავებას დროშებში წარმოდგენილ სლაიდზე. Next. As I think everybody knows, our building where our field office is located, and we call ourselves European Union Monitoring Mission Field Office Gori. ალბათ ყველას მოგეხსენება თუ სად მდებარეობს ჩვენი ოფისი ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გორის საველე ოფისი, რომელსაც უწოდებთ 10. Next please.
I think this nice picture shows two things. Europe is close to you, and you are in this beautiful country. Not only the rainbow shows this picture shows that we are here to support you to establish stability after the terrible military conflict, and we enjoy to live in your beautiful country and the wonderful city of Gori. ეს მშვენიერი სურათი წარმოადგენს ერთის მხრივ იმას, რომ თქვენ საქართველოს ახლოს ხართ ევროკავშირთან, მეორეც იმას, რომ გაგაჩნიათ ძალიან მშვენიერი ქვეყანა და რა თქმა უნდა ჩვენ საქართველოში ჩამოვედით იმისათვის, რომ აღარ მოხდეს ის შეიარაღებული დაპირისპირება, რომელიც ამ მშვენიერმა ქალაქმა 2008 წლის აგვისტოში განიცადა. Yes, as you can see, we have personnel from 24 different EU member states and 282 international staff and 129 national staff. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გორის ოფისი მოიცავს 24 ევროკავშირის წევრი ქვეყნის წარმომადგენელს, აქედან 282 არის უცხოელი საერთაშორისო დამკვირვებელი, ხოლო 129 ადგილობრივი მოსახლე დასაქმებული. And this is generally in Georgia, these numbers. ეს წარმოადგენს საქართველოს მასშტაბით ჩვენს მისიაში განთავსებულ მომსახურეთა რიცხვს. But in lovely Gori, we are 18 mission members from 18 member states, and there is a long list of contributing countries. Yeah, next please. ამ სლაიდზე ხედავთ სწორედ იმ ქვეყნების ჩამონათვალს, რომლის წარმომადგენლებიც განთავსებული არიან გორის საველე ოფისში. And we came here today, not only Jessica and me, also our colleagues sitting here in the room, which coming from this country, and I'm happy to be with this team, your guests again, and that you understand what we are doing. I show you the small map. იმისათვის რომ უკვე გაიგოთ თუ რას აკეთებს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია საქართველოში, მოკლე პატარა რუკას გაჩვენებთ და მოხარული ვართ კიდევ ერთხელ აქ მოწვევისთვის, არა მხოლოდ მე და ჯესიკა, ასევე აქ ბრძანდებიან ჩემი ოფისის თანამშრომლები სხვადასხვა ქვეყნებიდან. And you know your home area better than we try to learn what's happened in Queshi and Arcevi, what's going on in Koda, how is the situation in Mechesrevi, all the villages along the line opposite of Tsinbali. This is what we are doing. რასაკვირველია კარგად მოგეხსენებათ კონფლიქტის მერე რა მდგომარეობა არის ისეთ სოფლებში როგორიც არის ქვეში, მეჯურისხევი და ასე შემდეგ, რომელიც ცხინვალთან ახლოს მდებარეობს. So now this was a small introduction that you know we as inhabitants and member of the states of the European Union, we came here with a special mandate for EOMM. But now we want to explain something, what is our understanding, what does it mean, EU, and what we are doing and what is a link to you. ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ თუ რას წარმოადგენს ევროკავშირი და რა აკავშირებს მას თქვენს ქვეყანასთან. Next please. We can take the next one as well. So this is a map of Europe, of this dark blue color, and you see from Sweden in the north, we have west, we have Portugal, and in the east of this blue dark color, for instance, Romania, and in the south we have Greece. The European Union is a political and economic union of 28 member states, which we already mentioned. როგორც უკვე აღნიშნეთ, 28 ქვეყანას აერთიანებს ევროკავშირი, რომელიც არის პოლიტიკურ-ეკონომიკური გაერთიანება და აქ რუკაზე მუქ ლურჯად სწორედ თქვენ ხედავთ ევროკავშირის ქვეყნებს, ჩრდილოეთიდან, სამხრეთით და დასავლეთიდან აღმოსავლეთით გადაჭიმული. The estimated population is actually 508 million people.
So it's a lot of people. In Sweden we are only 10 million. So. დაახლოებით რიცხვი სრული მოსახლეობისა ევროკავშირის ტერიტორიაზე მცხოვრები დაახლოებით 508 მილიონია, რომელიც საკმაოდ დიდი რაოდენობაა. So you can say that the purpose is to unite country and people. This is თავარი მიზანი ევროკავშირის შექმნის იყო ხალხის და ქვეყნების გაერთიანება. Next please. This is a nice picture. Next please. Like you can see on the map, that Europe in the geographical way goes from the Ural Mountains in the Russian Federation to the Atlantic Ocean in Portugal, down to the Mediterranean Sea and to the north of Scandinavia. And only a part of this makes the European Union, to have an understanding what is Europe, geographical wise and political wise. And you can answer the question, where is Georgia? ახლა კი გეოგრაფიულად ამ რუკაზე წარმოდგენილია თუ როგორ არის განთავსებული ევროკავშირი რუკაზე დაწყებული ურალის მთებიდან კავკასიონამდე, ხოლო ხმელთაშუა ზღვა, შავი ზღვა და ასე შემდეგ. და აქ ჩვენ მთავარი შეკითხვა შეიძლება დავცვათ, თუ სად მდებარეობს საქართველო. Next please. I don't want to make you boring with all these contracts and administrative stuff, but I think it's important to know. First, Georgia is not a member of the European Union, but Georgia is covered by a program of partnership. And Georgian, your government, your people wants to come closer to our Western values. არ მინდა თავი შეგაწყვინოთ ყველა იმ ხელშეკრულებებისა თუ შეთანხმებებზე საუბრით, რაც საქართველოსა და ევროკავშირის შორის არის დადებული, უბრალოდ მინდა ერთი მნიშვნელოვანი რამე იცოდეთ, რომ საქართველოს გააჩნია პარტნიორობის ხელშეკრულება ევროპასთან და იზიარებს ევროპულ დასავლურ ღირებულებებს. And to prepare your way in the direction to the membership of European Union. Nobody knows when and how far, many steps has to be done. But there are contracts or agreements which pave the way. რა თქმა უნდა, არავინ იცის თუ როდის გახდება საქართველოს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მაგრამ არსებობს ხელშეკრულებები და შეთანხმებები, რომელიც ამ გზას დაამშვენებს. And if you don't know the association agreement about political things and economical things with justice, and you don't need the free trade agreement with our countries. Everybody knows definitely the visa-free agreement that Georgian inhabitants can go to Europe, and as a fourth is the assistance to you, where Europe spends more than 100 million every year to support your economical development. არსებობს მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, რომელიც ერთ-ერთი მთავარი არის ასოცირების ხელშეკრულება, გარდა ამისა ხელშეკრულება ღრმა და სიღრმისეული და ყოვლის მომცველი ვაჭრობის შესახებ, რომელიც ასევე უადვილებს საქართველოს ვაჭრობას ევროპის ქვეყნებთან, ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი, რომელიც საშუალებას აძლევს საქართველოს მოქალაქეებს უპრობლემოდ გადაადგილდნენ ევროკავშირის წევრ ქვეყნების ტერიტორიაზე. და მეოთხე ეს არის ფინანსური მხარდაჭერა ევროპის მხრიდან საქართველოსადმი, რომელიც დაახლოებით ყოველწლიურად 100 მილიონ ევროს მოიცავს. What is important to mention that this is a cooperation and this is done by other European bodies. It's not done by us and not done by our monitors. We are here to stabilize the situation. This is European Union politics together with you. ეს მხარდაჭერა საქართველოსადმი ევროკავშირის მიერ არ არის განხორციელებული ჩვენი ორგანიზაციით, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ორგანიზაციით, ეს არის ევროკავშირის პოლიტიკა საქართველოს მიმართ. ჩვენ კი გაგვაჩნია ჩვენი მანდატი, რომელიც მოიცავს სტაბილიზაციას რეგიონში. And today I have seen that especially also the older generation in the former Soviet Union everywhere prepare the day of victory, which is tomorrow. This is well known for many generations.
ხვალინდელი დღე 9 მაისი ბევრი თაობისთვის ყველასათვის ცნობილია ეს დღე და ვხედავ გარკვეულ მზადებასაც კი გამარჯვების დღისადმი მიწვნილს. And I think all the nations which celebrate the victory about the Nazi armed forces deserve this day of victory because the terrible period of the Second World War was over with this. და ევროკავშირის ქვეყნები მრავალი ქვეყანა ზეიმობს ფაშისტურ გერმანიაზე გამარჯვების დღეს, რომლითაც დამთავრდა საშინელი პერიოდი მსოფლიოს ისტორიაში. But the European Union wants to go one step further and to ask how we avoid this in future. და ევროკავშირს სუნდა უფრო წინ გადადგას ნაბიჯები და ისმევა კითხვა, როგორ ავიცილებთ ომებს მომავალში. And therefore the 9th of May is the day of European Union because the French Foreign Minister, Mr. Schuman, declared this on the 9th that we should work for economical cooperation to avoid any war in the future. 9 მაისი ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის ფრიად მნიშვნელოვანი დღეა. სწორედ ამ დღეს 1950 წელს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ხელი მოაწერა შეთანხმებას და გამოაცხადა, რომ ყველანაირი სისხლიანი ომი და დაპირისპირება ეკონომიკური თანამშრომლობით მიიღწევა. And this is the birthplace and the birth certificate of the European Union to do everything to avoid a war. სწორედ ეს გახლავთ ევროკავშირის მიზნის ათვლის წერტილი, რომ გავაკეთოთ ყველაფერი ომის თავიდან ასაცილებლად. So, and Mr. Schuman, which is something like the birth certificate, said on the 9th of May as the Europe Day, make war not only unthinkable, make material impossible. And this is a message of the European Union. სწორედ ამ დღეს ბატონმა შუმანმა გამოაცხადა, რომ ომი არათუ წარმოუდგენელი უნდა იყოს, მასზე ფიქრიც არამედ მატერიალურად შეუძლებელი და სწორედ ეს მოხდა 9 მაისს. People which are working together, make trade together, have a benefit from business together, they will not go in war. Therefore, my hope is still that one day will come when Gori and Zinvali will go in business again. ხალხი, რომელიც ერთად შრომობს, ურთიერთთანამშრომლობს, ერთად ვაჯრობს, ისინი ერთმანეთს არ დაუპირისპირდებიან. და მეც ვიმედოვნებ, რომ მოვა დღე, როდესაც გორი და ცხინვალის მოსახლეობა კვლავ ეკონომიკური ურთიერთთანამშრომლობის შედეგად გაერთიანდება. If we can achieve this, if you can achieve this with our support, then we are on the direction of the European Union and their understanding. თუ თქვენ ამას შეძლებთ ჩვენი მხარდაჭერით, ეს ნიშნავს, რომ უკვე ევროპისკენ მიმავალი გზა ნაბიჯები წინ გადადგმულია. So I will continue a little bit what Hans started already. We have the 4 fundamental freedoms of the European Union. ევროკავშირის გააჩნია 4 ძირითადი თავისუფლება და შემდეგი. We already mentioned some of these, but we have, for instance, the goods, customer duties and other trade barriers been eliminated between the member states. ევროკავშირის წევრი ქვეყნებისათვის საბაჟო გადასახადები და სხვადასხვა სახის გადასახადები Also, people can travel, and I think Hans spoke about visa before. რა თქმა უნდა, ერთ-ერთ უპირატესობას წარმოადგენს ის, რომ მოსახლეობას ყოველგვარი ვიზის გარეშე შეუძლია სხვადასხვა ქვეყანაში გადაადგილება. And it comes also, of course, to work more easily within the EU as travel. ასევე ევროკავშირის ქვეყნებში არსებულ კომპანიებს შეუძლიათ დააფუძნონ სხვადასხვა ფილიალები ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე. As is also said, services are within the European Union. You are allowed to establish and provide services with other EU countries. ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის ეს კომპანიები გარკვეული პრივილეგიებით ისარგებლებენ. Yeah. Also, capital. They have banned restrictions of capital movements and payment between the EU countries. ევროკავშირის წევრ ქვეყნებზე მოიხსნა შეზღუდვები კაპიტალური ესე იგი გადარიცხვების, საბაჟო გადასახადებსა და სხვადასხვა ანგარიშწორებაზე გადასახადების.
So in total you can say that this is the freedom of movement over borders within these four groups I just mentioned. საერთო ჯამში უნდა ითქვას, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები დიდი პრივილეგიით სარგებლობენ. Next please. Now we are coming, we as a mission, with all these big values, we are a very simple, small part, but we are orientated also to avoid that the war is coming back. როგორც წეგან უკვე აღნიშნეთ, ევროკავშირის სამგებლო მისია ითვალისწინებს და იზიარებს ყველა ამ დასავლურ ღირებულებებს და თავის მხრივ მხარს უჭერს იმას, რომ აღარ მოხდეს შეიარაღებული დაპირისპირება რეგიონში. And everybody knows this terrible picture. You witnessed this, your parents, you have seen what's happened in August 2008. და ძალიან სამწუხაროა, რომ თქვენმა მშობლებმა საკუთარ თავზე გამოცადეთ ის საშინელება, რომელიც 2008 წლის აგვისტოში მოხდა. Including that many people lost their home and came here and living now in IDP center and had to start a new life. სამწუხაროდ უამრავმა ადამიანმა დაკარგა თავისი საკუთარი მიწა-წყალი და ახლა დევნილებისთვის განკუთვნილ ცენტრებში ცხოვრობენ და სრულებით ახლიდან მოუწიათ მათ ცხოვრების დაწყება. And to avoid this, to stabilize this situation and to normalize your life, that's the reason why we are here. და ყველაფერი ამის თავიდან ასარიდებლად იმისათვის რომ იყოს სტაბილიზაცია და ნორმალიზაცია რეგიონში, ეს არის სწორედ მიზეზი იმისა, რომ ჩვენ ვართ აქ. In behalf of the European Union, they decide that we are coming here and we arrived after the war in September 2008. სწორედ ევროკავშირი იყო რომელმაც გადაწყვიტა, რომ ჩვენი მისია უნდა ჩამოსულიყო საქართველოში და ჩამოვედით სექტემბერში 2008 წლის, როდესაც კონფლიქტის შემდეგ. So the mission is working here in the whole Georgia, our headquarters in Tbilisi. We as our field office working here and our colleagues with the other field office are working in Creta, and the third field office is in Zugdidi dealing with the situation to the Abkhazian administrative boundary line. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია მთელ საქართველოს მასშტაბით მოქმედებს. სათაო ოფისი არის თბილისში და ამას გარდა არის სამი საველე ოფისი: გორის, ზუგდიდის და მცხეთის. ზუგდიდის ოფისი აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვრის ხაზის გასწვრივ ოპერირებს. So we are an unarmed mission, we have our blue flags, we have our signs on our white cars, and like I said, we came here after a decision of all the European Union member states, after the agreement between Mr. Sarkozy and Medvedev as he represents on the conflict parties. მოგეხსენებათ ჩვენ გახლავართ გამჭვირვალე შეუიარაღებელი მისია ლურჯი ჟილეტებით და ლურჯი და თეთრი ავტომობილებით ჩვენ 24 საათის განმავლობაში პატრულირებთ რეგიონში და ეს მისია ჩამოვიდა საქართველოში სწორედ ბატონო სარკოზისა და მედვედევის ურთიერთხელმოწერილი შეთანხმების საფუძველზე. And this is what we want to achieve, to avoid never return to hostilities, and the most difficult question is to create confidence between people of Gori, for example, and people of Zimbabwe, that you have a chance to create a future together. And if we can support this process, we would be happy and fulfill our mandate. ჩვენი მისიის მთავარი მიზანი გახლავთ, რომ აღარ მოხდეს შეიარაღებული დაპირისპირება, რომელიც უკვე გადაიარა ამ ქალაქმა და ყველაზე მნიშვნელოვანი და რთული გახლავთ ნდობის აღდგენა მხარეებს შორის და თუ ჩვენის მხარდაჭერით ეს პროცესი დაიწყება, ნიშნავს, რომ ჩვენი მისიის მანდატი შესრულებულია. And we believe that to build confidence between conflict parties is the most important what we can do, and it's lessons learned also from the Cold War. You can avoid tension with confidence building. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოცდილება, რომელიც ცივი ომის პერიოდშიც დამკვიდრდა, არის ის, რომ მხარეები
მოვიყვანოთ ერთ მაგიდასთან. Our mission, together with the OSCE and the United Nations, we want to bring together Georgia, Russia, the Abkhaz de facto officials and the Ossetian de facto officials. ჩვენი მისია ასევე გაეროს წარმომადგენლები წარმომადგენლების ხელშეწყობით ჩვენ გვინდა რომ მხარეები ეს იქნება ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის წარმომადგენლები თუ ეგრეთ წოდებული de facto აფხაზეთის წარმომადგენლები ერთ მაგიდასთან მოვიწვიოთ. Therefore, they meet in Geneva for high-level discussion and close to you, close to your houses in Agneti, every month our monitors build a tent that the conflict parties can talk together. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეხვედრა არის ჟენევის მოლაპარაკებები, ხოლო მეორე ეს გახლავთ ერგნეთის 4 მხრივი შეხვედრები, სადაც მხარებს შეუძლიათ ყოველდღიურ პრობლემებზე საუბარი. Next, please. We use also for the conflict parties a hotline. It means a red telephone that the conflict parties can talk together. For example, if one cow in one village is running to the wrong side, that we can help the farmer, say to the Russian border guards or to the Ossetian, give this cow back, or vice versa. If the horse is running on the wrong side, that also the Ossetian receives this back. Very practical things when we are communicating. გარდა ამისა არსებობს ცხელი ხაზი, რომლის საშუალებითაც მხარეებს შეუძლიათ გარკვეული პრობლემების მოგვარება, მაგალითად თუ ადგილობრივი მოსახლის საქონელი არასწორი მიმართულებით მოდის, ჩვენ ამ ცხელი ხაზის დახმარებით შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ ამ ადგილობრივი მოსახლისათვის ამ მატერიალური ზიანის დაკარგვა. So it's so dark, I can almost see you, but you're still there, are you? ისეთ ნელა ვერავის ხედავთო, მაგრამ ხომ ისე ვაგხართო. Very good. Thank you very much. So, last but not least, almost, I would say, promoting human rights and equality. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც მინდა გითხრათ, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია მხარს უჭერს თანასწორობას და ადამიანების უფლებებს. UMM helps to promote gender equality and human rights, and this is a very important issue for us, and we work a lot with these things daily in reporting, in planning, in meetings, and actually as much as we can. რა თქმა უნდა, გენდერული თანასწორობა და ადამიანის უფლებები ჩვენთვის მეტად პრიორიტეტულია. ამაზე ჩვენი მისია ყოველდღიურად მუშაობს სხვადასხვა სახით. Next, please. You can say that also, not of course only for us, but for the whole European Union. This is a very big main goal to promote human rights, because this is a big part of the gender work. და ადამიანის უფლებებისთვის ხელშეწყობა არა მხოლოდ აქ, არამედ მთელი ევროკავშირის ტერიტორიაზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. Human dignity, freedom, democracy and equality, the rule of law and the respect for human rights. These are, as I said, the core values for the European Union. ევროკავშირის ქვეყნების მთავარი ღირებულებები არის, რომ დაიცვას ადამიანური ღირსება, თანასწორობა და ხელმისაწვდომობა. Of course, also for the United Nations. და რა თქმა უნდა, იგივე ღირებულებები არის გაერთიანებული ერებისთვისაც. Next, please. So, I think I mentioned a little bit in the beginning that gender equality. How do we do this? How do we work with this practically? გენდერული თანასწორობა. რანაირად ვუძღვებით ამ საკითხს ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში? We make school presentations. Some of you maybe have met us in school. ჩვენ ხშირად სასკოლო პრეზენტაციებსაც ვატარებთ ამ მიმართულებით. We are sometimes in media. It depends what is happening. Also, when we work out in the field, we meet media.
ხანდახან მედიაშიც ვართ, ეს გააჩნია თუ რა საკითხთან დაკავშირებით ვმუშაობთ ჩვენ ველზე. Gender advising, gender network, and also focus groups within this area. ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ჯგუფები, რომელიც გენდერულ საკითხებზე მუშაობს. And of course we have a lot of cooperation with the non-governmental organizations all over Georgia. რა თქმა უნდა საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ძალიან მჭიდრო ურთიერთთანამშრომლობა გაგვაჩნია. So, last sentence, gender equality every day at work. და ბოლო წინადადება ამ საკითხთან დაკავშირებით გენდერული თანასწორობა ყოველდღიურ ცხოვრებაში სამსახურებში. Next please. So, we are ready to answer the question, and I hope all of the young boys took the information that you should respect also your girls in your classroom. იმედი მაქვს რომ ყველა პატარა ბიჭმა ჩვენი მესიჯი კარგად გაიგო რომ უნდა პატივი ვცეთ ჩვენს თანაკლასელ გოგონებს. So, we are more than grateful that you were not sleeping, that we are listening, and now we are ready to answer all your questions what you want to ask. ძალიან დიდი მადლობა რომ ყურადღებით გვისმენდით და თუ რაიმე შეკითხვა დაგებადებათ, მოხარულები ვიქნებით რომ პასუხი გავცეთ. შეიძლება რომ გაანათოთ დარბაზი სულ ცოტა. Next. So, if you don't have questions, nevertheless, you can ask everything also via the very modern media. And if you don't ask us, then the representative of your municipality will ask you a question now. თუ შეკითხვები არ გაქვთ, თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ რომ დაგუკონტაქტოთ ჩვენს Facebook გვერდზე და ახლა კი თქვენი წარმომადგენელი, მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი დაგისვათ შეკითხვას. Again, thank you much. დიდი მადლობა, რომ დაგისვათ. მადლობა პრეზენტაციისთვის და მადლობა თქვენ რომ უსმენთ. აი მეც მოусმინეთ თქვენთან ერთად პოლისებში და ნამდვილად არის ის რამოდენიმე კითხვა, ჩემს კითხვაში, რომელიც ახლა მე თქვენთან ერთად უნდა მოვისმინო, გავიგოთ. მოკლედ მობილიზზე ცოტა გონება გამოვაფხიზლოთ და ვიდრე კითხვებზე გადავალთ, მოკლედ ყურადღება მინდა ვუთხრათ ჩემს კოლეგებს, მიკროფონის საშუალება გექნებათ. აუცილებლად ხელისაწევით უნდა მანიშნოთ, იმიტომ რომ ჩემამდე ხმა კარგად არ მოვა თქვენი მიკროფონში ხმა მაღლა თქვათ სწორი პასუხები იმ კითხვებზე, რომლებიც მე მაქვს თქვენთვის მომზადებული. მზად ხართ დავიწყოთ? დია, დავიწყოთ. უფრო მეტ პატარას ვხედავ, მაგრამ იმედია რომ აი ცოტა დახმარებით, ან უფროსი მეგობრების, ან თანატოლების, ცოტა უფროსების დახმარებით შევძლებთ რომ ამ კითხვებს უპასუხოთ სწორი პასუხები. აქვე მინდა გითხრათ ისიც რომ 9 მაისს 13 საათზე გორის უნივერსიტეტში გაიმართება შეხვედრა, საინფორმაციო შეხვედრა ევროპული ღირებულებების შესახებ მეტი ინფორმაცია სხვა საკითხებზე, იქნება ეს კულტურული, სოციალური, საზოგადოებრივი და ამ საკითხზე ფორუმის ფარგლებში არის ეს შეხვედრა. მოწვეული სტუმრები, სპიკერები წაიკითხავენ, როგორებიც არიან თამარ კორძაია, დათო ჯიშკარიანი, დავით დარჩიაშვილი, რუსუდან გოცილიძე, ზვიად ქორიძე, ნატო ბაჩიაშვილი და ანა ნაცვლიშვილი შეგიძლიათ ნახოთ, ასე რომ აუცილებლად მიბრძანდით სურვილისავე დასწრება თავისუფალია რა თქმა უნდა. მოკლედ დავიწყოთ პირველი კითხვა და თქვენი აქტიურობის ფონზე. პირველი, რამდენი ქვეყანა შედის ევროკავშირში თქვენი აზრით? და იცით რა მინდა გთხოვოთ ჩემი თანამშრომელი, რომელსაც აქვს მიკროფონი, თუ შეიძლება რომ დავინახო, მე ვერ ვხედავ. ცოტა ახლოს მოდი რომ მოკლედ ვინც უცბად აიწევს ხელს რომ იცოთ ხოლმე. ესე იგი, მოდი ჩემთან თაკო. პირველი მე დავინახე თქვენ სახელი არ ვიცი ბოდიში და მივცეთ აბა მიკროფონი და ვნახოთ, რამდენი ქვეყანა შედის? ევროკავშირის შემადგენლობაში შედის 28 ქვეყანა. მართალია, რა თქმა უნდა, მართალია. აპლოდისმენტები, ასევე მე მინდა ჩემს კოლეგებს ვთქვათ, რომ მოკლედ კარგად ვადევნოთ თვალყური, ყველაზე აქტიური და რა თქმა უნდა სწორი პასუხის ავტორი ბავშვები, ახალგაზრდები და მოსწავლეები, რომ დავაფიქსიროთ და დამეხმაროთ. შემდეგი კითხვა, რომელი კომპოზიტორის ნაწარმოები ითვლება ევროკავშირის ჰიმნად და აი შენ დაგინახე პირველი, კი, შენ მიკროფონი მოვაწოდოთ.
რომელი კომპოზიტორის ნაწარმოები? Ludwig van Beethoven. რა თქმა უნდა, მართალია, დიდი მადლობა. რომელი წლიდან მიიღო სახელწოდება ევროკავშირი? აი ზუსტად ასეთ სახელწოდება, როგორცაც გამოთქვათ, ხო არ იცით შემთხვევით ვინმე 90-იანი წლები იყო, შემიძლია აი პატარა გოგონა იწევს ხელს, მივაწოდოთ მიკროფონი. კავშირმა ეს სახელწოდება სხვა რამეში არ აგერიოთ, რომელი წლიდან მიიღო, რომელი წლიდან ვეძახით? 1914 წელს. 1914? არა, არ არის სწორად. მოგეთ სახელწოდება ევროკავშირი თუ იმას აქვს კიდევ პასუხი. კითხვას დავუკვირდით, რომელი წლიდან მიიღო სახელწოდება და არა ჩამოყალიბდა ან სხვა რამე. 1993. ერთი წელი შეეშალა. 12 წელს. დიდი მადლობა. რა ერქვა ხელშეკრულებას ხომ არ გახსოვთ, რომლის მიხედვითაც დადგინდა სახელწოდება ევროკავშირი? ხელშეკრულება იყო რაღაც, მოკლედ დადეს ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც შეთანხმდნენ, რომ გადაწყვიტეს ადამიანებმა, რომ დაარქმეოდა ევროკავშირი და ეს არის მაასტრიხტის ხელშეკრულება, რომელი დღე ითვლება ევროკავშირის დღედ. ამაზე იყო საუბარი პრეზენტაციაში, რომელი დღე ითვლება ევროკავშირის დღედ, იცი? სწორი პასუხი. აბა ვინ იცის სწორი პასუხი? აი იქ გოგონა იწევს ხელს. აბა სანამ მიკროფონი მოვა, იქნება გავიგო შენი ხმა. არა. არა, ესე აღარ დაიკვიროთ მიკროფონით, ესე ვერ გავიგებ. ვის უნდა პასუხი? აი ამ ბიჭთან მოდი შეიძლება. ხო, ფეხზე ადეშით ხოლმე უფრო უკეთესად დავინახავთ. ევროკავშირის დრო ითვლება 9 მაისს. 9 მაისი დღე ნამდვილად მართალი ხარ? რამდენმა ქვეყანამ მოაწერა ხელი, ხომ არ გახსოვთ პირველად ევროპულ ეკონომიკურ გაერთიანებას, კავშირს, ერთობას, რამდენი ქვეყანა იყო, რომ აი გადაწყვიტეს, რომ მოკლედ ეს გაერთიანებისთვის ხელი მოეწერათ. რობერტ შუმანის შესახებ ვისაუბრეთ, ცოტა ზემოთ რიგებიდან იწევენ ხელს. და მივიდა მიკროფონი. ვინიცის პასუხი? რამდენმა ქვეყანამ გადაწყვიტა? აქეთ, აი მე მგონი 26. არა. რაღაცით მართალი ხარ, მაგრამ არა, ფლასი არ არის, მეკითხეთ რა. იცი? რომელმა იცის? აი აქ მოვიტანოთ მიკროფონი. არა, იყო სწორი პასუხი, აქედან ვიღაცა იწევდა ხელს. იცი? ხელით მანიშნე? 6-იო მართალია, აი ესე. რომელი ქვეყნები იყო, ალბათ არ გახსოვთ, ხო? არ გახსოვთ. კარგი, საფრანგეთი, გერმანია, იტალია, ბელგია, ნიდერლანდები და ლუქსემბურგი. ევროკავშირის შექმნის თარიღად რომელი ითვლება, ხომ არ გახსოვთ? საუბარი იყო აქ, აი ეს ახალგაზრდა ყმაწვილი იწევს ხელს. და სანამ მიკროფონი მარე მოვიდეს, რომ ყველამ კარგად გაიგოს. უი, სხვაგან წავიდა მიკროფონი. წინ იწევდა ერთი ბავშვი ხელს, მოკლედ მე რატომ ვერ ვხედავ ზედარიგებში იცით ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ჩვენ ხო გთხოვეთ, რომ წინა რიგებში დამსხმდარიყავით, რომ უფრო იოლი არის ხილვადობა აქედან, რომ გავიგოთ. კარგი, თქვენს ვისაც აქვს უკვე მიკროფონი? ეს იყო 1957 წელი თვორცდები. ცდები და სწორი პასუხი წინ იწევენ. მოკლედ, აი იცით, პრეზენტაციაზე კარგად იყო ნახსენები, როდესაც გაჩნდა იდეა, რომ ეკონომიკური კავშირი შექმნილიყო და ადამიანებს, ქვეყნებს აღარ ეომათ ებრძოლათ. აი ამ გოგონას მიცეთ. კი. თქვი. 1919. არა. შენც პასუხი წოდი, აბა კიდე ზოლიან მაისურში გოგონა. მოკლედ მეც დამავიწყე იმდენი პასუხი ვთქვით, წელიწადი ჩავიჭრება. 1940. სწორია, შენ ეს მოისმინე, ხო?
აბა თუ იცით ჰიმნზე უკვე ვისაუბრეთ და ბეთჰოვენის რომელი სიმფონია ითვლება ევროკავშირის ჰიმნად ყველა ხელიაც. მოდი აბა წინა რიგებში მოვიტანოთ, ეხლა მეორე ზოლიანს მივცეთ საშუალება რომ თქვას. მეცხრე სიმფონია. კი, ბოლო ნაწილი, ერთ-ერთი ბოლო ნაწილი. მართალია, აი ესე გავამხნევთ აპლოდისმენტებით. რომელ წელს იქნა შემოღებული ევროს ბანკნოტები და მონეტები ვის ახსოვს? საკმაოდ ახლო პერიოდში იყო. 2000-იანი წლები იყო და შორეული რიგებიდან იწევენ ხელს. 2002 მართალია, გავიგეთ მიკროფონოთ, დიდი მადლობა. სად ვართ? რომელ წელს შეიქმნა ევროკავშირის დროშა? ხო არ გახსოვთ? საუბარი იყო პრეზენტაციის დროს, ვინ უსმინა ყურადღებით? არა, ვინ? აი ეს არც მე არ ვიცოდი, მაგალითად, რომელ წელს შეიქმნა ევროკავშირის დროშა? და არავინ არ იცავს ხო ხელს? კარგით, ეს პასუხი გამოვტოვოთ 1900. ძალიან ზედა რიგებიდან ტყუილა მიქნევთ ხელს თუ იცით მართლა? არ ვიცით, 1955 წელი იყო. რომელ წელს ჩამოყალიბდა ევროკავშირის მონიტორინგის მისია, არ აგერიოთ, რომელიც ამჟამადაც ახორციელებს სამუშაოებს საქართველოში, რომლის წარმომადგენლებიც ახლა ჩვენ გვესწრებიან და რომელიც იყო პრეზენტაციაზე ნათქვამი. მონიტორინგის მისია. აი აქეთ ბატონო 2008 წელსო, კი ბატონო, დიდი მადლობა. რამდენი ვარსკვლავია ევროკავშირის დროშაზე? გამოსახული წინა რიგებში მოუტანეთ ისევ, აი თქვენ თქვით ისევ. ვარსკვლავი, არა, ხო? არაო, ნეო. აი ამ გოგონებს 12 ვარსკვლავი, ნამდვილად 12 ოქროსფერი ვარსკვლავი. რის საშუალებას გვაძლევს ვიზა ლიბერალიზაცია, ვინ იცის? აბა კიდევ ნახოთ რას გვეწვის, რა შეგვიძლია ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში როგორც იცით, ახლა ხაზს შემოვიდა ვიზა ლიბერალიზაციის რეჟიმი საქართველოში, რაც საქართველოს მოქალაქეებს საშუალებას აძლევს 90 დღის განმავლობაში მოგზაურონ ევროკავშირის ქვეყნებში. ჩემი ყველა კითხვის პასუხი ნუ თქვი მაინც და მაინც, ხო ჩამართალია. ნამდვილად, შემდეგ კითხვა ამას შევხედოთ, რამდენ ხანს შეგვიძლია დავრჩენთ ამ ქვეყნებში და მოკლედ ეს პასუხი ჩვენ გითხარით. დიდი მადლობა. რომელი წლიდან აღინიშნება, ხომ არ იცით, ვიზა ლიბერალიზაცია, ან რომელ წელს შემოვიდა ჩვენთან? რომელ წელს? აბა ვიცით. კი ბატონო, აი მოკლედ მე ყველას კარგად ვერ ვხედავ და პირველი რომელიც გვანიშნებს ხოლმე 2014 წელს. არა, ეს ძალიან უფრო ბედნიერები იქნებოდით ამდენ ხანს, ცოტა უფრო გვიან. აბა მიეცილეთ თეთრი მაისურით. მართალი ხარ, 2017 წელს 27 თებერვალს ზუსტადაც ევროკავშირის რამდენ ქვეყანაში გამოიყენება, ხომ არ იცით, ევროს კუპიურა? ევროკავშირის რამდენ ქვეყანაში გამოიყენება ევროს კუპიურა და ვინ მოისმინა კარგად? აბა ესე იგი უკანა რიგში, ეხლა უკვე ვერ გავიგე, აბა მიკროფონში მითხარით. 18 იყო თუ? არა, მე 19 ერთი რიცხვით. მოკლედ ევროკავშირის დღე რო 9 მაისს აღინიშნება, ეს თქვით. ევროპის დღე ხო არ იცით რომელი არის, რომელი ითვლება ევროპის დღედ? აი, აქ პატარა ბავშვები იწევენ ხელს და თუ კი იცით ძალიან ძნელია ეხლა უკვე მე კითხვები მორჩი ნელ-ნელა და შევარჩიოთ საუკეთესოები, მაგრამ მაინც უნდა დამეხმაროთ. 2 მაისი. ძალიან შემაშინე არა. რამოდენიმე დღე შეგვეშალა, თუმცა მაისია გეთანხმები. 2 მაისი არ არის, კიდე მაისიდან 26-ში ჩაძვით. ეს ჩვენ აღვნიშნავთ ევროპის დღეებს. ვიღაცა მომესმა მე მგონი. თქვენგან მომესმა, აი აქედან მომესმა სწორი პასუხი თუ არ ვწდები? 1 2 3 4 5 6 არა, ჩამოყალიბდით. აბა მოდი მივცეთ სათითაოდ მიკროფონი, ვინ იტყვის?
5 მაისი, ხო აი მივადეთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა იმისთვის, რომ მოისმინეთ, ნამდვილად გეტყობდათ, რომ ანუ ზოგმა აქ მოისმინეთ, ზოგმა იცოდით ისედაც და დიდი მადლობა აქტიურობისთვის. მე არ ვიცი როგორ უნდა გამოვავლინოთ სამი საუკეთესო, მაგრამ რამოდენიმე ფავორიტი ნამდვილად ყავდა. მოკლედ, ჩემს კოლეგებს ვთხოვ, ეს სამი ახალგაზრდა შეარჩიონ. მე ჩვენ მადლობის სიგელებზე გავამზადებთ მათ სახელებს და გვარებს და უკვე საზეიმოდ გადმოგეცემათ, მოკლედ ის საჩუქრები, რომლებიც არის თქვენთვის გამოდელი. მანამდე კი, ვიდრე ეს პროცედურა წარიმართება, მე სცენაზე მინდა ვთხოვო ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, გორის მუნიციპალიტეტის მერი მინდა სცენაზე მოვიწვიო კონსტანტინე თავზარაშვილი, ბატონო კონსტანტინე გთხოვთ. ბატონი ჰანსი მინდა ასევე სცენაზე მოვიწვიო, იმიტომ რომ დაჯილდოებებში მივიღოთ თან მონაწილეობა. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გორის ოფისის ხელმძღვანელი ჰანს შნაიდერი. თქვენი აპლოდისმენტების ფონზე რაღაც თქმა უნდა. ქალბატონ ეკატერინეს უთიშულსაც მინდა ვთხოვო გორის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე დაგოხმარო საჩუქრების გადაცემაში და ტურიზმისა და კულტურის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს დირექტორი გიორგი ნადივაიძე, ბატონი გიორგი, გთხოვთ სცენაზე მივულოცოთ დღევანდელი დღე ყველას ერთად, გადავცეთ საჩუქრები, რომლებიც უკვე გამზადებული იქნება. აპლოდისმენტებით, დიდი მადლობა თქვენ აქტიურობისთვის, ახალგაზრდებო. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. გილოცავთ ევროპის დღეებს. იცით რომ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს ევროპის დღეები, ჩვენ ძალიან მჭიდროდ ვართ ჩართული აი ამ დღეებთან დაკავშირებით. ჩვენ ძალიან დიდ მადლობას ვუხდით ბატონ ხანს, იმიტომ რომ ჩვენ მასთან გვაქვს ძალიან დიდი ურთიერთობა. ჩვენ ერთად ვიწევს ხოლმე სხვადასხვა ეგრეთ წოდებულ საზღვრისპირა სოფლებში სიარული, იქ მოსახლეობასთან შეხვედრა და ყველა საკითხი, რომელიც ჩვენ გვაქვს დაკიდებული მასთან, ისე იგი ყველგან დადებით ხდება. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ბატონ ხანს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ სულ მალე გავხდებით ევროკავშირის წევრი, იმიტომ ყველა ის პირობა, რომელიც პირობაც ჩვენთან ჩვენ წინაშე დაკიდებული, პირნათლად ვასრულებთ და მე ისევ ვიმეორებ, რომ დარწმუნებული ვარ, სულ მალე მოხდება ჩვენი ევროკავშირში გაწევრიანება. ეს ძალიან დიდ შეღავათებს მოგცემს და ალბათ ყველა მიცით, ვინც კი არის ევროკავშირში, რომელი ქვეყნებიც შევიდნენ ბოლო პერიოდში, როგორ დიდ წარმატებებს მიაღწია. ამიტომ მე აი ამ დიდ წარმატებებს ვუსურვებ ჩემ ქვეყანას და ვუსურვებ, რომ სულ მალე გაერთიანებული იყოს ჩვენი ქვეყანა და სულ მალე ყოფილიყოს ჩვენ გვერდით ისე ჩვენი აფხაზეთი, ჩვენ გვერდით ყოფილიყოს ჩვენი ოსეთი. ძალიან დიდი მადლობა. მე პირველ ყველაზე აქტიურს ვიტყვი, ნინი საბიაშვილი რომ ამოვიდეს სცენაზე ჩვენთან. ლევან მახათაძე, ყავს კიდევ ერთი გამარჯვებული. ქეთევან ტურაშვილი, კიდევ ერთი ყველაზე აქტიური. ლევანი, ხო სწორად გამოვიცანი, რო შეხარ, კი? ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ასეთი აქტიურები, რომ მოხვედით, იმედია მოგეწონათ დღევანდელი შეხვედრა. და ბატონ ჰანს გადაეცემა სიმბოლური საჩუქარი. ქალაქის მერი გადასცემს მას საჩუქარს, ჩვენი ქალაქის სამახსოვროდ, იმისთვის, რომ ურთიერთთანამშრომლობა არის ყოველთვის ასეთი აქტიური, ჩვენი ქალაქში რამოდენიმე წელია აღნიშნავთ ევროპის დღეს და ყოველთვის ეს მხარში გვიდგანან და აქტიურად მონაწილეობენ. დიდი მადლობა ყველაფრისთვის, უღრმესი მადლობა და მოკლედ
გასაგებია. მოგეთ. საჩუქარი ჩვენი ქალაქის მერსაც და დიდი მადლობა. თუ ყველაფერი დავასრულეთ ეს ნაწილი, მე შემიძლია საკონცერტო ნაწილი წარმოგიდგინოთ, ძალიან საინტერესო საკონცერტო ნაწილი. ვიდეო, რომელსაც ჩვენ ახლა ვნახავთ, საქართველოს თვითმყოფადობას, საქართველოს ისტორიას გამოხატავს, პიროვნებები, ეპოქები და მოვლენები, რომლებიც ქართული ბრძოლით იყო გამშვალული, ის ევროპული ღირებულებები, რომლებიც ყოველთვის იყო ხოლმე ჩვენს ქვეყანაში. ვნახოთ ეს ვიდეო და მე უკვე ანსამბლი გორი წარსდგება თქვენს წინაშე. ძალიან ლამაზი საცეკვაო და სასიმღერო ნომრებით, გიტარის კვარტეტი და სოლო შემსრულებელი გველოდება. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, ევროპის დღეების სადღესასწაულო კონცერტს. მადლობა მოგზაურობისთვის და მე თქვენთან ერთად ნახავ დღევანდელი საღამოს კონცერტს. მადლობა.
So I'm calling out to the only one who can save us from what we've done. Don't leave me hanging on, reaching out and praying you'll come back again. In just darkness I'm living in.
მადლობა ყველას მონაწილეებს, მადლობა ამ ლამაზი კონცერტისთვის, მე მგონი მოგეწონათ. დიდი მადლობა თქვენი სტუმრებო, თვითონ სტუმრებო, ორგანიზატორებო დღევანდელი დღისთვის. ევროკავშირის დღეების ფარგლებში გამართული საზეიმო კონცერტი ამით დასრულებულია. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის და გემშვიდობით მომავალ შეხვედრამდე.